ცდილის გაცემა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის. მათ უჭირთ გადაადგილება ქუჩებში, შენობებთან, შენობებში, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში და ასე შემდეგ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცხოვრების სირთულეებზე ქვეყანაში დიდი ხანია გამათობელი. ამასობაში თბილისის მერიაში იქმნება შეშიმო პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭო, რომელიც პირველ სხდომას დღეს გამართავს. გეგმები ამბიციურია. საბჭოს აღმასრულებელი მდივანი რატი იონათამიშვილი და თბილისის მერი დავით ნარმანია სწორედ ამ სიახლეებზე სასაუბროდ სტუმრობენ. დილამშვიდობის, მადლობთ, რომ ჩვენი სტუმრები ხართ და პირველ რიგში გვინდა აღნიშნოთ, რომ მრავალი წერია რუსთავი ორი სკრუპულოზურად აკვირდება და აშუქებს იმას, რომ ქვეყანაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ნორმალური ცხოვრება თითქმის შეუძლებელია. ასეთ ჟინიანი ინტერესი განპირობებულია იმით, დაიძრა თუ არა ყინული და რა გაკეთდება. დილამშვიდობისა, მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმები ტელემაყურებლებს. ყინული ნამდვილად დაიძრა, ჯერ კიდე ვიდრე თბილისის მერიაში მოვიდოდით, მანამდე საქართველოს მთავრობის ხომაზე რამდენიმე მინისტრმა გავაკეთეთ ინიციატივა და მივიღეთ სპეციალური წესი საჯარო სივრცეების, დაწესებულებების, ტრანსპორტის, შეშიმო პირებისთვის ადაპტაციასთან დაკავშირებით და იქვე განისაზღვრა კონკრეტული რეგულაციები, რომელიც წამყვანი ქვეყნების გამოცდილებას ეფუძნება და ამავდროულად განისაზღვრა ვადა, რომლის ფარგლებშიც, ანუ ხუთწლიანი ვადის ფარგლებში ყველა საჯარო დაწესებულება, ისევე როგორც ტროტუარები და ასე შემდეგ, ანუ საჯარო სივრცეები უნდა იყოს ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის, თუმცა მხოლოდ ადაპტაცია არ არის საჭიროება, რაც ასეთ პირებს გააჩნიათ. სწორედ ამ მიზნით შევქმენით ჩემთან სპეციალური საბჭო, რომლის ფარგლებშიც ყველა საჭიროება, რაც არსებობს, უნდა იქნას განხილული, მიღებული ცალკეული რეკომენდაციები საბჭოს მიერ, რომელსაც მე როგორც თბილისის მერი ეტაპობრივად აღვასრულებ და მოახდენთ, ასე ვთქვათ, საარსებო პირობების სულ უფრო მეტად ადაპტაციას ამ ადამიანებისთვის. ისევე როგორც რამდენიმე პროგრამა ჩვენ წელს უკვე გავითვალისწინეთ თბილისის ბიუჯეტში, როცა მშენებლობის ნებართვები გაიცემა, არც ერთ ნებართვას არ გავცემთ თუ შენობა ნაგებობა, ანუ ახალ მშენებლობაზე მაგ საუბარი არ არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ამიტომ მივიწევთ ნაბიჯ-ნაბიჯ, რომ ამ ხუთწლიანი ვადის ფარგლებში ის ძირითადი ამოცანები, რაც არის დასახული, იქნას შესრულებული. და ბატონო დავით, როგორია პრინციპი საბჭოს მუშაობის? თუ ხდება შეხვედრა შეშიმო პირებთან, რომ მათი პრობლემატიკა ზუსტად იყოს გაგებული და აღმოხვილი? ამაზე უფრო დეტალურად რატი ისაუბროს, ვინაიდან ყოველდღიურად თქვათ აღმასრულებელ საქმიანობაში ის იქნება ჩართული, არიან სხვადასხვა მიმართულებით მომუშავე საზოგადოებრივი ორგანიზაციები, პირები, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ, მათთან იქნება კონსულტაციები მიმართულების მიხედვით, ასე ვთქვათ, ადამიანები საბჭოს წევრები არიან და ცალკეული ჯგუფების საჭიროებები მათ უნდა მოიტანონ ჩვენამდე, ვიმშილოთ საბჭოზე და შესაბამისად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები. დღეს არის პირველი სხდომა ამ საბჭოსი, რომელიც რამდენიმე ფაქტობრივად რამდენიმე დღის წინ შეიქმნა. რა არის დღის წესრიგში და რამდენ სწრაფად უნდა ველოდოთ იმ პუნქტების ინტეგრირებას უკვე რეალურ ცხოვრებას? მოგესალმებით. პირველ რიგში აღვნიშნე, რომ მათ ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ერთ-ერთი საფუძველითაც უნდა მოხდეს იმ პრობლემების გადაჭრა, რაზეც ისტილაში ხავარ ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რა პრობლემების მარტო ჩვენ არ გვეხება, არამედ ეხება ფინანსურ საზოგადოებას, არის ის, რომ დიდი ხნის მანძილზე კომუნიკაცია არ არსებობდა სამოქალაქო სექტორსა და გადაწყვეტილების მიმართ პირებს შორის. შესაბამისად არ ხდებოდა ინტერესების და საჭიროებების გათვალისწინება და ჩვენ გვიწევდა მუდმივ ბარიერების ქვეშ გარემოს პატიმრებად ცხოვრება, შეიძლება ასე ითქვას. რაც შეეხება დღევანდელ სხდომას და მის დღის წესრიგს, პირველივე საკითხი და ყველა საკითხი 4 საკითხი იქნება დღეს და გამოტარი, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველი საკითხი არის ის, თუ ჩვენ როგორი ხედვა გვექნება, რომ მოხდეს თბილისის საჯარო სივრცისა და საზოგადოებრივი დანიშნულების ინფრასტრუქტურის ადაპტირება და ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. ესეთი გეგმები, როდესაც არსებობდა, არასდროს არ ხდებოდა მათი ჰარმონიზაცია ბიუჯეტთან, გათვლა და ბიუჯეტება არასდროს არ იყო უკეთესად, ამიტომ რჩებოდა სურვილების დონეზე, შესაბამისად არ ხდებოდა მისი აღრიცხვა და მისი ახსნულება. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა, რომ მოახდინოთ სივრცის
ინვენტარიზაცია, შემდეგ ეტაპობრივი დაბიუჯეტება, უფრო ამ დაპროექტებსა და ბიუჯეტების დროს მაქსიმალურად იყოს ჩართული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა წარმომადგენელი ორგანიზაციები, რადგან მათთან ერთად დავსახოცოთ და მათთან ერთად მივიღოთ ის გადაწყვეტილებები, რომლის შედეგი თვითონ მათ უნდა იქცეს საკუთარ თავზე. ბატონო დავით, ჩვენ შეგვიძლია მოისმინოთ შეზღუდული შესაძლებლობის რამდენიმე პირის ინტერვიუ, რათი მათი ცოდნა რომ თქვენ იყავით დღეს ჩვენ გაცემის სტუმარი და მათი მომართვა. ზედგვარი თხოვნა მიმართა თქვენ დამირო, რა ჭირდებათ მათ? მოისმინოთ და დიდი სიამოვნებით გავითვალისწინებთ. ექნება რომ სხვა ჩემ ხელა ჩემზე პატარა სხვა უსინათლოებიც იყვნენ დასაქმებულები. იყოს ქალაქი უფრო ადაპტირებული ყველა შემოპირისთვის, მათ შორის უსინათლოებისთვის. იგივე შეიძლება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან შევხედოთ, გადმოვიღოთ რა აკეთდება იქ მათთვის, უფრო უკეთ მოეწყოს უსინათლოსთვის გადასასვლელი, რომ ან დამოუკიდებლად შეძლოს გადასასვლელზე გადასვლა. ტრანსპორტი იყოს უფრო ადაპტირებული. განათლებას მიაქცეს ყურადღება იმ მხრივ, რომ წიგნები არსებობდეს იგივე აუდიო თუ ბრაილის დაბრწყობით. პირველ რიგში, ნუ თავისთავად ჩვენი პრობლემა რა არის? როგორც უკვე ითქვა, არაადაპტირებული ქალაქი, ელემენტარული თქვათ, ნუ დღე დაიწყო ჩემი. ყველას დიდი პრობლემა ჩასვლა დაბლა. შემდგომ უკვე ტრანსპორტი, თქვათ იმ ტრანსპორტამდე მისასვლელი ზოგჯერ თქვათ, იგივე ბარდიურები არ არის სწორედ ადაპტირებული, ან თქვათ დახრა არა აქ იმას, ვითომ ამოჭრილია სპეციალურად, მაგრამ რაღაც კატასტროფები არის იქ. იგივე თქვათ აფთიაქები არის, ან თქვათ სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებები სადაც არის, ანუ ელემენტარულად თქვათ, სადაც თქვათ მინდა რომ მივიდე მე, თუ არ ოცნები ყველგან არ არის, ეხლა შეიძლება იქ პარლამენტი იყოს და რაღაც, მაგრამ ნუ აი არ არის ფიზიკურად, რო თქვა იქამდე მივიდეთ და ჩვენი ან შესაძლებლობა გამოვამჟღავნოთ, ან თქვა რაღაც საქმე გავაკეთოთ და მას გავს. ჩვენ გვქირდება დამატჩენა აპარატურა, შეცა ბამის მოჭყაბი რობები, ასევე მეტი შეთა კარტის განა კარტაჭერა. ბატონო დავით, აი მოვისმინეთ, ეხლა ნუ პრინციპში ისედაც ვიცით, შენობებთან, შენობებში, ტრანსპორტში და უამრავ წერტილს შევ. საუბრობთ იმაზე, რომ რაღაც რეგულაცია, უფრო სწორად თქვენ ნახსენეთ, რომ რაღაც რეგულაცია, სტანდარტები იქნება შემუშავებული. შემუშავებული იყო სტანდარტები. ეს იქნება რამე შეზღუდვა, რომელსაც უნდა დაემქვემდებაროს ახალი მშენებლობა თუ როგორ იქნება? ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც შესასრულებლად სავალდებულოა ნებისმიერი საჯარო დაწესებულების, სამინისტროები, დეპარტამენტები, უწყებები, საჯარო სამართლის იურიდიული პირები, ადგილობრივი თვითმმართველობები, ანუ შენობა ნაგებობების ადაპტაცია პლუს ადგილობრივი თვითმმართველობების მხრიდან საჯარო სივრცეების ადაპტაცია, ანუ საუბარი იყო ტროტუარებზე და გადაადგილებისას სივრცის უფრო მეტად ხელმისაწვდომობაზე, ესეც შესასრულებლად სავალდებულოა, ისევე როგორც ჩინებლობის ნებართვის გაცემის დროს ახალ შენობა ნაგებობებზე, ეს იქნება სახელმწიფო მუნიციპალური დანიშნულების თუ კერძო დანიშნულების თითეული, ასე ვთქვათ, შენობა ნაგებობის ადაპტაცია. ამიტომ ჩვენ არამხოლოდ ვალდებულება გვექნება ერთის მხრივ, მეორის მხრივ აქტიურ კამპანიას დავიწყებთ იმისათვის, რომ ყველა მოუწოდოთ და მათ შორის თბილისი იქნება ლოკომოტივი, რომ სხვა თვითმმართველობებსაც მოუწოდოთ მშენებლებს და ყველას, რომ რაც შეიძლება ასე ვთქვათ ინტენსიურად ვიმუშაოთ და გავხადოთ სივრცეები ადაპტირებული. მეორე პრობლემა საუბარი იყო კი იგივე თქვათ სხვადასხვა შეზღუდვის მქონე პირებთან დაკავშირებით საჭიროებებზე. რა თქმა უნდა, ამაზეც ვმუშაობთ. იგივე თქვათ დროთა განმავლობაში ძირითადი გადასასვლელები, სადაც არის შუქნიშნები, ხმოვანი შუქნიშნები უნდა გაკეთდეს სმენადაქვეითებული ადამიანებისთვის. იგივე თქვათ გამოცხადდება კონკურსი ბრაილის შრიფტით ლიტერატურის ბეჭდვაზე და ამაზეც წელს გარკვეული რესურსები ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს ნამდვილად და დანარჩენს უკვე საბჭოს მუშაობა გვიჩვენებს თუ რა საჭიროებია. ტექნიკური მხარე და მეორეა ალბათ რატისაც კარგად შეუულია უფრო ამაზე საუბარი, რომ სამოქალაქო თვითშეგნება მაინც და მაინც კი არა საერთოდ ფაქტობრივად არ არის, მაგრამ ესე ბევრი მაგალითები გვაქვს ამის, თუნდაც ბოლო ხმაურიანი თემა იყო სპორტის სასახლეში. პატა ბურჭულაძის იუბილეზე ამ ხელა მასშტაბურ კონცერტზე ხა
ღონისძიებაზე ხალხი ვერ შევიდა. მეორე მაგალითია ჩვენ გადამღების ჯგუფი გუში, როდესაც იღებდა გადასასვლელზე, სადაც ეტლით მოსარგებლემ უნდა ისარგებლოს, იქ უბრალოდ შეყენებული იყო მანქანა, ავტომობილი. სხვათაშორის, უნდა გავიხსენოთ ასევე კარგი მაგალითი, როცა თორნიკე გურულის ინიციატივით გაკეთდა თორცები რუსთაველის გამზირზე საკმაოდ მასშტაბური და კარგი აქცია. და აიც ისი თქმა გვინდა, რომ თუ ესე არ ჩაერია და არ უჯიკე, ხო, ადამიანებს რატომღაც არ ესმის და რას ვიზამ? საწუხაროდ არის ესე, მართლაც ესეა, იმიტომ რომ საზოგადოების დამოკიდებულება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურიდან არ დაწყებულა ეს ყველაფერი და ინფრასტრუქტურა თავთავდება, ის ინფრასტრუქტურა, სასაც სწორაფესინაც უყურებდით ეკრანზე, არის ზუსტად იმ საზოგადოებრივი დამოკიდებულების შედეგი და შეგნება და სარკე თუ შეიძლება ითქვას, თუ როგორ ვართ ძალიან შეზღუდულ საზრუნობის თემას როგორ უყურებთ, იმიტომ რომ ხშირად არის ისეთი მომენტი, რომ განიხილება როგორც დახმარება, რომ აი თქვა გავაკეთეთ პანდუსი, ამითი დავეხმაროთ შეზღუდული საზრუნობის კონე ადამიანებს, მივეცით იმას თეთრი ხელჭოხი და ამით დავეხმარეთ. სინამდვილეში ეს არ არის დახმარება, ეს არის უფლებების დაცვა, რაც ამ შემთხვევაში ჩვენი მოვალეობაა, რაც ამ შემთხვევაში ნებისმიერი ჩვენთან არის მოვალეობა, რომ ერთმანეთის უფლებების დაცვაზე ვიზრუნოთ. როგორც მე თქვენს ასე თითოეულმა ჩვენთანგანმა ერთმანეთის უფლებებზე, იმიტომ რომ მხოლოდ სოლიდარულობით, უფლებების სოლიდარობის შემთხვევაში არის ძლიერი საზოგადოება, არის მაღალი თვითშეგნება და ასე ვითარდება როგორც საზოგადოება, ასევე ქვეყნის ეკონომიკას და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ის რომ ყოველ ნაბიჯზე მე ხვდება როგორც ესე ვთქვა ჭალებში ბუნებრივი ასევე ხელოვნური ბარიერები, რომ არ შემიძლია გადაადგილება ვთქვა ქუჩაში, ვერ მივდივარ თეატრში, ესე როგორც ვთქვა გვინდა ესე დამოკიდებელი გადაადგილების საშუალებები არა, სასაკვირველია სწორედ ისმება აქცენტი, რომ ამ ეს არ არის იმის ბალო, ვიღაცა დადის ეტოთ, ვიღაცა შეიძლება თეთრი ხელჯოხი, ვიღაცას შეიძლება ყური სასმენი აპარატი, არამედ ეს არის ზუსტად იმის შედეგი, რომ გარემო არ არის ხელმისაწვდომი, საზოგადოება არ არის ეთი მიმტები, კი ეს ტენდენცია სეცულისკენ არის, მაგრამ ეს ეტაპები ჩემთვის და ჩვენთვის არ არის საკმარისი და მისი გადაჭრის გზად მე მიმაჩნია ეს, რომ საზოგადოება უკეთ გაიცნოს შეზღუდული შეზღუდულობის კონ ადამიანების საჭიროებები, პოტენციალი, ინტერესები და დაახლოებული იყოს და ამისთვის ზუსტად ადგილობრივი თვითმმართველობა უნდა ზრუნავდეს და ვიზუნებთ კიდევაც, რომ რა სტანდარტებით მზადდება ეს ყველაფერი, გაკეთდა რაღაც პერიოდში ქალაქში თუნდაც ეს პანდუსები გადასასვლელი, თუმცა არ იყო იმ ზომის, რაც იყო საჭირო და ვერ სარგებლობდნენ რეალურად შეზღუდული შეზღუდულობის კონ პირები. თუნდაც მანქანის გასაჭირებელი ადგილი იქ საჭირო არის დამატებით, ანუ ადგილიც უფრო დიდი უნდა იყოს და დამატებით რაღაც ინსტრუმენტი, რაც დაეხმარება ადამიანს, რომ გადმოვიდეს ავტომობილიდან. კეთახლებით ყველაფერს არ არის მშობლის ან დამხმარე პირისთვის ცალკე ადგილი უნდა, მე მგონი ესეა, ხო, უცხოეთში. კეთახლებით, რომ ყველაფერს აქვს თავისი პარამეტრები, ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს პარამეტრები არაერთხელ არის გაზომილი და გამოცდილი და შესაბამისად ამ გამოცდილებას დავეყრდენით ჩვენ, როცა მომზადდა შესაბამისი წესი და რატის კარგად ახსოვს მაშინ მე ჯერ კიდე ინფრასტრუქტურის მინისტრი ვიყავი, როცა ამ წესზე მუშაობდი, ჩართულობა ფართო ჰქონდა, ანუ მხოლოდ ჩვენს კაბინეტებში არ მომზადებულა და ჰქონდა კონსულტაციები, რომ გარკვეული ეს თქვათ შენიშვნები შეგვეტანა მასში, დაგვეხვეწა, არ გამოვრიცხავო, პრაქტიკაში კიდე გამოჩნდეს რაღაცეები, რომელიც ასე ვთქვათ ამ წესში კორექტირების на шетанис, ასე ვთქვათ, აუცილებლობას დაგვანახებს და არც ეს არ არის გამორიცხული. იგივე ვთქვათ, პარკირებაზე იყო აქ საუბარი, ჩვენ ძალიან მკაცრად ვთხოვთ City Parks, რომ იგივე ვთქვათ, თუ შესაბამისი პარკირების ადგილას დგას სხვა მანქანა, რომელსაც არ ეკუთვნის ეს პარკირების ადგილი, დაჯარიმდეს და ამას აკეთებენ კიდეც, მაგრამ არის ხშირი შემთხვევები, როდესაც თქვათ იგივე ტროტუარზე გაკეთებული არის პანდუსი და ამ პანდუსთან დგას მანქანა, რომელიც ჩვეულებრივ, როგორც თქვათ, გააჩერა მოქალაქემ და უშლის ხელს იგივე შეზღუდული საზრდოების კონე პირებს გადაადგილების დროს. აქ კიდე უფრო უნდა გავაუკაცროთ ჯარიმები ერთის ხრო, მეორეს ხრო საინფორმაციო კამპანია, რომ ამან ერთობლივად მოქცეს შედეგი. ანუ დავით, ერთია დღეს აი ეს დასწულ ადამიანებს რო ვეუნებით ან მიუთითებ, მაგრამ ხო არ დადგა დრო, რომ ბავშვებში ჩავდოთ, აი რაღაც ინფორმაცია მივაწოდოთ ბავშვებს, რომ არ იყოს ეს რაღაც ხაზი გავლებული, რომ ეს ესეთია, ის ისეთია. ანუ ჩვეულებრივად როგორც სამოქალაქო განათლება ზუსტად გულისხმობს იმას, რომ ესეთი საკითხები, რა თქმა უნდა, მივიტანოთ ბავშვებამდე და ვასწავლოთ ბავშვებს, რამდენადაც ვიცი ამ საკითხებზე განათლების სამინისტრო აქტიურად მუშაობს სკოლებთან დაკავშირებულ ნაწილში, როცა უფრო ფართო სამოქალაქო საინფორმაციო კამპანია იქნება, რა თქმა უნდა, ესეც თავისებურ გავლენას იქონიებს. ანუ პარალელურ რეჟიმში უნდა მოხდეს ამაზე მუშაობა. წელს რა იგეგმება და ვიხილავთ თუ არა უკვე შედეგს
კონკრეტულ შედეგს, აი ლიფტი, მაგალითად პანდუსი, რაღაც რაღაცა წელს. წელს იქნება რა ერთი სიახლე, რა ერთი ინოვაცია და ენერგილი და განხორციელებული ათდავარია ჩვენ უკვე საბჭოს შექმნით იმ ნაკისრვალდებულებების განხორციელებაზე გადავედით, რაც შეშემოპირთა გაეროს უფლებების დაცვის კონვენციით. იყეთ, აქედან გამომდინარე, გეგმა ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეებს, იმიტომ რომ მე მესმის, რომ ძალიან ხშირად არის რომ ბევრს საუბრობთ, მაგრამ ამას თითოეული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი საკუთარ თავზე ცვლილებებს ვერ გრძნობს, მაგრამ ჩვენ ზუსტად იმიტომ ვართ ერთად და იმიტომ ვმუშაობთ ამ საკითხზე და მაქსიმალურად თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების წარმომადგენლების ჩართულობით, რომ ეს ცვლილებები რაც შეიძლება მალე და რაც შეიძლება უფრო მეტმა მოქალაქემ იმისთვის. ბატონ დავით, რამე კონკრეტული დრო შეგვიძლია ვთქვა, როდის იქნება თავიდან ბოლომდე თბილისი ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის კონებია? ამის ვალდებულება არის 5 წლიანი ვადა, საიდანაც 1 წელი უკვე გასულია, ანუ შემდგომი 4 წელი გვაქვს, რომ საჯარო სივრცეები და საჯარო შენობა ნაგებობების ადაპტაცია სრულად მოახდინოს. დებთ ამის პირობას, რომ 4 წელიწადში ეს პრობლემა აღმოჩნდა. დარწმუნებული ვარ, რომ ამას გავაკეთებთ, არამხოლოდ ჩვენ ვაკეთებთ, საზოგადოებრივი ორგანიზაციები ძალიან აქტიურად არიან ჩართული, ბიზნეს სექტორი აქტიურად არის ჩართული, გვინდა რომ კიდე უფრო მეტი ჩართულობა იქნას უზრუნველყოფილი ამაში და დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივი ზრუნვით ამას გავაკეთებთ. ძალიან კარგი. ბატონ დავით, რახან სტუმრაცხავთ, ვერაფერს ვერ გაუშვებთ ჩანს ხელიდან, რომ ესეთ კითხვაც არ დაგისვათ, რომ ხმაურიანი განცხადებები, კასკადი, გათავისუფლება, დაჭერა ვიღაცების არ წყდება. ბოლბოლო, მერია სრულფასოვნად მუშაობს თუ ისევ დანიშნო გათავისუფლების რეჟიმში? მერია სრულფასოვნად მუშაობდა და დღესაც აგრძელებს მუშაობას, თუმცა ჩემი ამოცანა არის ეფექტიანობა კიდევ უფრო მეტად გავზარდო. ჩვეულებრივი სამუშაო პროცესის შემადგენელი ნაწილია გარკვეული, ასე ვთქვათ, საკადრო გადაადგილებები, თუმცა ამას ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები, ასე ვთქვათ, აქცევდნენ ჩვენასამწუხაროდ ხმაურის თემად, თუმცა დიდი სახმაურო ნამდვილად არ ყოფილა. გარკვეული გადაადგილებები, რაც მიზნად ისახავს უწყების ეფექტიანობის გაზრდას, მომავალშიც შესაძლოა იყოს გამორიცხული, ნამდვილად არაფერი არ არის, მაგრამ თავარია რომ ამის უკან უკეთესი შედეგი დავინახოთ და უკეთეს შედეგზე. ესაც და მედიას თუ გადავხედოთ, ხალხს მაინც ყველაზე მეტად ადარდებს ეს ინფრასტრუქტურა, ეგრევე გზების დაგება, როდის აღდგება, გაგრძელდება, გრძელდება თუ აღდგება. რა თქმა უნდა, მესმის და სწორედ გაზაფხული სეზონის დადგომასთან ერთად ინტენსიურად დავიწყეთ ჩვენ მუშაობა ამ თვალსაზრისით. ერთის მხრივ ის პროექტები, რომელიც 14-ში იყო დაწყებული და გარდამავალი, ეს პროექტები გრძელდება და მეორეს მხრივ ქუჩების მიმდინარე შეკეთება ზამთრის სეზონის დადგომის შემდგომ დავიწყეთ. სამი ძალიან ძლიერ დაზიანებული ხიდის აღდგენის პროცესი დავიწყეთ და ასე შემდეგ. დაახლოებით 160 მილიონი ლარი ჩაიდება წელს ქალაქის ინფრასტრუქტურაში, მათ შორის ძალიან ბევრია დაზიანებული ავარიული სახლები და ავარიული სახლების გამაგრებაზეც ასევე საკმაოდ ბევრი ასამდე პროექტი გვაქვს, რომელიც მიმდინარე წელს იქნება ნახოთ. ჩვენ გამიგებთან ამიღებთ, რომ მონიტორინგს გავწერთ და მე კიდევ მოგიწევთ ეთერში. ზადვარ, რომელიც განსაკუთრებით შეშემოგვიწევთ. ობიექტური. მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენ გაცემ სტუმრები. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. დროებით.